მოდიკუში. გამოვიარე გველივით დაკლაკნილი ქსები. ახლა სიჩუმეა მხოლოდ. შეიძლება შრიალეა ოდნა. იქნებ ხმამაღლა უძახიან ვისმეს. მე ვამბობ იმ ხარეზე, რომელიც უკვე დავტოვე. ახლა ქავარ. უიმედო დღეებმა ნელა ჩაიარეს. ისევ მოდიან მოსაწყენი დღეები. ღია სამარეს გავს ჩემი საკანი. წმინდა ღმერთო, მე ვიღუპები თანდათან. დავგრძნობ უკანასკნელ წამის მოახლოებას. არ ქრებიან დილები, შუა დღეები, საღამოები. კედლებზე ზდუმან ძველი სურათები და ერთ წერტილს უმზერენ დაჟინებით. რა ძნელია სანთელივით გაჩერება. ჩემი გული ყვითელ ფოთოლივით ჩამოვარდა წუხელ. ო, ჩემო დავიწყებულო დედა. ან მამა, სადა ხარ? დროს იზმარივით გადის, სხვანაირად მეგონა წინეთ. ჩემი გული, რომელიც ჩამოვარდა წუხელ, დღეს ქალებმა იპოვეს ბაღში. მე ახლა აღარა ვარ. ჩემი გული გადაეცით თბილის. თუ აღმოჩნდა სადმე ეს გული დაისერა ნისლია ნაპრალებთან ასეა ბედის წერა. ასეა გაწვალება. არ მინდოდა ნიღაბი, დარდი მქონდა ისედაც. მე ოთახში ვიყავი, თვარე მაღლა იწევდა, იდუმალ მხარეების მოდიოდა გრიგალი და კლავდნენ ღამეები. ბედის ძიმე გრიალით პირჯვარი გადვიწერე და კთხოვე მოწყალება. ასეა ბედის წერა. ასეა გაწვალება. მე შენზე ვფიქრობ და თითქოს ქხედა. ვფიქრობ და ისევ დღეა მზიანი. ძვირფასო მოსულა, რად გაგიძნავდა. ძვირფასო ღრისთვის დაეგვიანე. ახლა ეს გრძნობა უფრო მეტია. ახლა ქარები არხევენ ტირიფს. მე შენ გიამბობ ჩემს ტრაგედიას და როგორც ბავშვი დავიწყებ ტირილს, ასე გაივლის წამება ოხრა. შენ მოხვალ ჩემთან თეთრი ხელებით, მოხვალ დაღლილი მეტყვი. როგორ ხარ? ვიცი, მოხვალ და მომეფერე. თუმცა იქნება ღამე წვალების, ღამე სასტიკი დაულმობელი. და ეს თვალები, ლურჯი თვალები, ჩემი თვალები, ისევ მოგელის. ვერ გავარღვე ბოროტების შავი რკალები. მუდამ თან დამდევს მე უსაზღრო მოწყენილობა. მოვა საღამო და ოცნებით დავიღალები. სულ სუხარია თეთრი ღამე და უძილობა. ჩემი ცხოვრება უცნაურ ქრება ცრემლებით. არავინ არ მყავს. არ საიდან შველა სარველი. ო, ჩემს გარშემო კვლელებია და გამცემლები. უფალი იყოს ამ ქალაქში ჩემი მთარველი. მე ვყვები მარტო ამნაირ იღბალს. სადღაც ზის ქალი ცრემლ მორეული,
ყოველთვის იმის აღნიშვნა მიყვარს, რაც ცისფერია და შორეული. ქარები ისევ ცას დაემუქრა. ატირდებიან თეთრი გედებიც. იქ მივალ, სადაც მუსიკა უკრავს, სადაც ცხოვრობენ სხვა იმედები. ისევ დადგება სურნელი ნისლის. სულს წაიღებენ თეთრი ფიქრები. ამ ყრუ ადგილას ვინმე გაივლის, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები, ჩვეულებრივი მთვარე ამოვა და გაქრებიან თეთრი ფიქრები. ამ ყრუ ადგილას ვინმე სხვა ამოვა, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები და სულის ლამდე ისევ გაჩნდება და ისევ მოვა დღე შერიგების, ვიცი, ამ კლდეზე ვინმე დაჯდება, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები. მე ვწერ ამ სტრიქონებს ქარიან ღამეში, როდესაც წვიმის წვეთები ეცემიან მინას და როცა სიშორეზე ტირისო როიალი. მე ახლა მაგრუნდება ჩემი ცხოვრების ქარიშხლიანი დღეები და სინანულის ჟრუანტელი მეორის, თანაც მიხარია, რომ ვარ ტერენტი გრანული. მე ქვეყნის გაჩენიდან ნელა მოვდიოდი სინათლისაკენ, რათა მეხილა მზე. ალბათ მიზიდავდა შორეულ და უხილავ. მოვედი ადრე და ახლა ისე ვახლობდები სიბნელეს, როგორც ზღვას, სადაც სამუდამოდ ჩაიძირება ჩემი სხეული და მეშენია. მოვა წამი, როდესაც არ ვიქნები ცოცხალი. მე პოეზია მაგრძნობინა, სადღაც შორს დაფრინავს უკვდავების მხარე. იქ დაფრინავს ჩემი მსუხარე სული. პოეზია მიცის უეცარი სიხარული, რომელიც უდრის გაფრენას. მე არ მინდა დასიცოცხალი, არც იქნებ. მე რაღაც სხვა მსურდა. ეხლაც ფიქრობ და მწამს მესამე გზის არსებობა, როგორც იდუმალების. ჩარჩენილი ვარ, როგორც ბავშვი. და არ ვიცი, როგორ ამოვიდი ამ ტალახიდან, რომელსაც ეწოდება მიწა. მე ვდგავარ მარადისობის გარინდებულ საზღვართან, ვითომ მგლოვი არის სერაფიმი და ველი ქრისტეს ლამს, რომელიც დამიხსნის განსაცდელისაგან. არა სიცოცხლე, არა სიკვდილი, არამედ რაღაც სხვა და მჯერა. სიცოცხლე სხეულის გარეშე, გარეთ ისევ ქარიშხალია. წვიმის წვეთები ისევ ეცემიან მინას, სიშორეზე ისევ ტირის როიალი და მიხარია, რომ ვარ ტერენტი გრანელი. ახლა შენ უმზერ იმოვარდის ტოებს, წინ გიდევს ჩემი ლექსთა კარებული. მიგონებ როგორც უნაზეს პოეტს და ზიხარ მარტო ჩაფიქარებული. მე მინდ
ჩემი გულის დანახვა თუ როგორ იწვის წუხარე გრძნობით სხვები მოდიან და შე არახარ გულდა წყვეტილი ხეს მივეხტუნები მე იმდენად შევეჩვიე სიკვდილს რომ აქამდე ცოცხალი ვარ მიკვირს მე იმდენად შევეჩვიე ლანდებს მინდა თოლშიც მათი კვალი ჩანდეს მე იმდენად შევეჩვიე სევდას ყველა ლექსი ცრემლით დამისველდა მე იმდენად შევეჩვიე ღამის ის სინათლე ვიც გამაწამებს მე იმდენად შევეჩვიე სიკვდილს რომ აქამდე ცოცხალი ვარ მიყვერს 8 ივნისია ცხელა ოცნება ადის ცამდე მინდა მოვსურდე ყველას მინდა გავიქცე სადმე ჯერ კიდევ ძალა შემწევს ვიგრძნო დუმილი ვარდის მხოლოდ შენ ფიქრობ ჩემზე იცი რა სქვია დარდი ისევ მინასთან ვდგავარ მინდა გავიდე ველზე ისევ მზიანი დღეა ისევ სიხარულს ვეძებ ავი სიზმარი ვნახე გონია გუშინ დილით აღარ ეკლება სახე ახლა უჩემო თბილის ოცნება ადის ცამდე ვნანობ ამნაერ დღეში საყაც შაღივით სადმე დავემალებით წეში წვიმდა წვიმდა არ წვიმს წვიმდა უცებ შეწყდა მოვალ მოვალ აწი ისევ მოვალ შენთან მოვალ მოვალ აწი ისევ მოვალ შენთან წვიმდა წვიმდა არ წვიმს წვიმდა უცებ შეწყდა ნახევარია ორის მიდის ჩემი გზა შორი ნახევარია ორის მიყრობს პლანეტა შორი ნახევარია ორის სადღაც მიფრინავს ქორი ნახევარია ორის მიდის ჩემი გზა სწორი მე თითქოს იქავარ მე თითქოს აქავარ არ ვიცი ვინავარ არ ვიცი სადავარ არ ვიცი ვინავარ არ ვიცი სადავარ მე თითქოს იქავარ მე თითქოს აქავარ სუხალ უკუდებოდი ახლა მიგონებს ალბათ ზოზი გალაქტიონში არის დემონი და ჩემში უფრო ამ გელოზი ყოველდღე ვიღებ ძვირფას ბარათებს ბახში მივდივარ ეს დღე ცივია გალაქტიონში მიწაანათებს და ჩემში უფრო ზეცისხვია შორს ქარი ხკივის ახლო მტერი ახლა გამდება შვიდია სრული გალაქტიონში ლურჯი ფერია და ჩემს ლექსიდან მოსჭას ოფსკორული ავაქიღავე ზოღალ კუდებოდი ახლა მიგონა ალბათ ზოზი გალაქტიონში არის დემონი და ჩემში უფრო ანგელოზია ეს მთები ისე უდგანან მეფურად მე არ ვიყავე და წუხელ წვიმდა ქალაქი ისე გაჩუმებულა თითქო ქალაქი დაღუპვის წინ დგას დღეს სხვანაირი სიცოცხლე ვიგრძელ და ქვეყანაზე აღარ ვეტევი ზიანი დღეა ელვარებ სივრცე და დაფრინავენ მაღლამტრები ფრინველებით ვზივარ ღამის უბეში თბილისი ერთადერთი ნუბეში რა ვქნა დროა ამნაირი წვალების მალე ტირილს დაიწყები მთვალები შენთან ასე მოვიქცევი აბა რა დაღრუბელმა ცაზე მთვარე დაფარა თბილისია და წამებას ავიტა დღევანდელი მზიანი დღე წავიდა
פרינוולית הוסיבה, חמסו בשי, תביליסי, ארתדרתי, נו בשי. דאו, ארוויץ. ריסטיס מברדזי, מה, תאו נשא. ארוואר סרוליאת, סגמוס פיקרי סאו מצויה, ქალაქი ისევ დანისლულია. 17 ნოემბრის უმზეო დღეა. გული გუშინდელ ქარიშხალს გაყვა. ახლა აკაკის საფლავთან ვდგავარწავა. ილიას საფლავსაც ნახავ. ალბათ იქ სიცილია. ალბათ სადღაც ტერია. და თითქოს ლაჟვარდია შორეული მიზანი. და ჩემი ხეტიალი უფრო სხვანაირია და ჩემი ხეტიალი წუხარების ნიშანი ასე ვფიქრობ ყოველთვის რატომ უნდა ვიდარდო ასე ვფიქრობ ზეცამდე ეს ოცნება თუ მიდის ჩემ წინ კვიპაროსია და მზიანი მიდამო და გარშემო წამია სასიკვდილო დუმილის მე არ ვიცი ზეციდან თუ მიწიდან მოვედი ბევრი მეგობარია უფრო მეტი მტერია და ვიცი უსათუოდ ვარ სოფლიო პოეტი და პოეტის სახელი ჩემთვის ყველაფერია მე ასეთი სიცოცხლე არ მინდოდა რა სრულიად ჩემი სიტყვა ახალი ჩემი სიტყვა ძვირფასი ეს წამი გამართლების ასე დაფარულია ეს წამი გამართლების ასე დაუნახავი დღეცა მოწმენდილი არ არიან ღრუბლები რატომ ჩემი ცხოვრება დღეს არავის არ უკვირს რა ვქნა როგორ მოვიქცე მალე დავიღუპები და მე აღარ შორდება შავი ფიქრი დაღუპვის ალბათ იქ სიცილია ალბათ სადღაც ტირია და თითქოს ლაჟვარდია შორეული მიზანი და ჩემი ხეტიალი უფრო სხვანაირია და ჩემი ხეტიალი წუხარების ნიშანი გაზაფხულის საღამო შვიდი ხიდან ხეზე გადაფრინდა ჩიტი სული საზღვარს გადასცდება ფრენით ახლაც მახსოვს მისამართი შენი წამდე წვდება ღამეების სიგრძე რაღაც დიდი სიხარული ვიგრძენ წინ მეშლება სხვა ოცნების ზარე მიწის სქერით დაიღალა მთვარე გაზაფხულის საღამო შვიდი ხიდა ხეზე გადაფრინდა ჩიტი ის ცა ის მზე ის მიწადა ის მაცტური ჟამი მე რომ ღრღნიდა მე რომ შლიდა ბადაგოვან შხამით ის საუფლო, ის ბილიკი, ის ცრემლივით ნამი, ერთის წუთით დამასიზმრეთ. კიდევ ერთის წამით იმ ბადეში, იმ მორევში სულს რომ ვლევდი ლამის, ერთის წუთით ჩამაბრუნეთ. თუნდაც ერთის წამით იმ სიცილში, იმ ტირილში, იმ დრამათა დრამის, ერთ სპექტაკლში მათამაშეთ, იქ დამკალით, დანით, იქ დამაგდეთ, იქ დამმარხეთ, იქ მომიღეთ ბოლო. იმ ხილვებით, იმ ხატებით, იმ ზღაპრებით მხოლოდ. ფრინველებში შაშვი მიყვარს, შაშვი მებულბულება, ბულბულს შაშვი მირჩევნია, კაცია და გუნება. ახ, გიტარა, შენ მომიკოდი რაღამ მერა ნუნება, მაინც ყველას მირჩევნი ხარ, კაცია და გუნება. კვიცივით ხტის ნორჩი გოგო, ან რა დაეწუნება, ზოგს კი ბანოვანი მოსწონს, კაცია და გუნება. ვშლი დიდებულ უცხოელებს, სხვაც ბევრია ცდუნება, ფშაველა კი ცეცხლს მიკიდებს, კაცია და გუნება. თაო ჩემო, რაც ხარ ეს ხარ, ვერ გადახვალ ბუნებას. ზოგი გმტრობს და ზოგს უყვარხარ. კაცია და გუნება. ვერაფერი გამიგია. ცხოვრებაში რა ხდება? ყველაფერი წამიგია. მეგობრები მაკლდება.
Браунингит ар момкундаран, винц дрес, чемтвис мкундария. Арц панджридан гада момхтаран, пшвенерат ариан. Упро хшират, ахла шинвар. Цвимас внатроп шхапунас, шевсват. Хвала тавис цомрилман, сазору навши чаплуна. Хвала тавис навши цхотеба. Хвала садгац гасура, хвала кудеба. Гулин цхотеба. Цасулам да. Дрэби гады садат, гамэби гроудэба, вигац усашвэло ламдат, мцухрши мяхлоудэба, миндат, тазэ авербино, звис мікцэва вихило, тавши хэліц авишино, рац момхудэба, вихвиро, мирбис, мимапрэс, гзоглут, чэми мэране, укан момчхавис, твал бэдит, шави хоране, гасцы мэрану, шэнс чэнебас, сам згвари дания, смец пикри, чэми шаватом хэлру. Кардаяре, клодени да грени. Касце, как уцхоле, да шен мимо, кале ма утменел са салонни дрени. Ну ше епарми, че мон принаву, ну ца сицхеса, ну ца авдарса. Ну ше ми брале, да канцуловит тав, канцилуса, ше сам хедар за ра. Мо шорде, чем са мамлца, мо вакуте сорта, да ме гобарса, ну га вихила, чем там шоблта, да чем са сатар, посквил ма убарса. Сац да ми гамдес, ик гамителдес, и тикос, чем и мица сам шоблом холод. Варскулавта, танамавалта, ванцоно гулисане. Сайдумло, колеса гулиса, трфоби се нашите мирце схвили с хелвас, да шенс, пшвенирс, ахта се возгижу салтолвас, касци мера, но шенс ченебас, ара, сам згори, да ниам смец, пикриче ми шалотам хелвари, ну да ми махо, чем са мамбуши, чем та цина пар цаплави пшовис, ну да ми тиро сатрвам гулиса, ну га даме се сремлим цухарис, шави, хорани гамитхари, саплав сум, делота шорис, тиялис миндурис, да кариш хали дзвалта штенилта, зарит хриалит, мица смом макрит сатрпо сремли, силм удар саухарса, даме се миян, циурни цварни, чем та натесав глови са нацвлад, мила лалевер, свавним, хиварни гасти, кафринди. Чем он мерано, кардамат аре беди сам цваре, туа камунде аре буна мас, арц ацемону с шеним хедари дай могу, де не е упатронот, мискано хере, верше машино смисма, басрма му си схолем тери, гасци мерану шен си чене бас ар ах, сам звари. Та ни яв смец, пикри че ми шаватом, гелвари, цудат. Хвайц, харчаевлис, ес ганцерулис, сулис коя тема. Так зауали. Шен ган телели, мерано чему. Майц дарчева, да чемс шемткомат. Модзоне са чемса, сидзенелек зиса гауадрудес. Да ше уповрат мас, хунет виси, шавис, бедис цин, гам укролдес мирвис. Мима прес, укзоглут чеми мерани. Укан момчхавис твал бедити шави хорани гасци мерано. Шес ченебас, ар ах, сам звари, да ни яв смец, пикри чеми шаватом, хелвари. Шен са чрдилши я мои брунебдес, шени са шерхевит, сион мобервит, гули са сицхес гани грилебдес. Ой, сагурео. Крценеми тамурео, вин баге шенскош да иткварунос, мунуко давебес, шарвати вин свисви, соли, твиси, сед дагагонос.
ნეტავი გოგო შენი ხმა ავად მოყვს გამაგონაო თუჩი თუჩს დამადევინა ძუძუებს ჩამაგონაო მალმალე მოდი ჩემთან შენ წობული ხარ მეცაო უბეში ხელის ჩაყოფა შენ ზგეამება მეცაო ნეტავი გოგო მე და შენ ერთად ამც დაგვაწვინაო დაგხურა ჩემი ნაბადი მაღლით დაუშვა წვიმაო ნეტავი გოგო მე და შენ ერთმანეთს დაგვატოლაო რომელიც მეტი მოვიდეს მაკრატლით გაგვასწორაო ორშაბათს გოგონა გავიცანი გოგონა ნახატი ყალმისანი მისი ღიმილი და დალალები სამშაბათს გამიხდა საფიცარი ოთხშაბათ წერილი გაუგზავნე და თავს მოსაკლავად ვიმეტებდი ჩემი გასაჭირი აუხსენი ჩემი ეჭვები და იმედები პარასკევს პასუხი მომივიდა ვაიმე ბედო უკეთურო დაბერებულ ხარო გნოლივითა ცოლ შულს მიხედეო ბედურო თეთრად გავათენე პარასკევი ფიქსი გავატარე შაბათ კვირე თავმოჭრილი ვარ თქო დავასკვენი ხო და თავის მოკვლას დავაპირე გათენდა მეორე ორ შაბათი ისევ შემეფერთა ის უღმერთო ელვამ დამიერა კოჭებამდე დილო მშვიდობისას გისურვებთო მე ახლა თავის მომკვლელი ვა უნდა სხვანაირად ძლიო სვებეთს მე ვიცი რა ცხაო ხერი ვარ ლექსებს დავწერდა ვიოცნე ღმერთია ჩემი მწყალობელი მე კი ამ უღმერთოს მგალობელი გამომიქროლე როგორც ალალი და გადამაგდე მართალი გზიდან ქალო ქალი ხარ თუ ქარიშხალი გულმა ათქამდე ან როგორ გზიდა დატოვე გულში შენი ხანჯალი რომ დავიცალო მე ამ ბრაზიდან ხარ ანგელოსი მოსული ციდან ზეცას გაგატან სულს კარმენ სიტა თხცის მარადი ყოველი ღამე მე შენი ტანის ცეცხლის წყალი მწვავს რისთვის მიზოგა მომკალ ბარემღა დასწვი რაც დაგრჩა და არ დაგიწვავს არ დაბრუნდება ხომ აწი წაღმა ბედი რაც უნდა ბევრი ვიწვალო მე ხომ უშენოდ თავს არ ვიცოცხლებ შენ სიყვარულით მკვდარი ვარ ქალო სტერიან სულში ათასი ხმებით გადამტრეული სალამურები სულში ვაშლისხე ვიღაცამ დარგო სიყვარულისთვის ნუ მე მდურები ვერ დავემარე მე შენ სიყვარულს ვერასაშორეთ ვერაფერ გზითა შენი ხანჯალით გავიფატრავ გულს ზეცეს გაგატან სულს კარმენ სიტა დალიონზე თეთრ დუქანთან სტერის არღანი მტკვარი ახლოა უნდა მტკვარში თავი დავეხრჩო სიყვარულისგან მეტმოთმენის არა მაქვს ზღონე მინდა ამ დილას ამ სიმ მტკვარში თავი დავეხრჩო მეტი მოზიდეთ კალმახები მაშარაგვიდან რაც იყოს იყოს ამ ქეიფსაც ერთხელ ავიტან ერთ ლამას ქალზე მარტო ერთი ლექსი დარჩება განა გავხდებით პოეტები ლექსის ჩარჩებათ ნინა ნინა ჩემო ნინა გათხოვება ხომ არ გინდა გათხოვება რომ ინდოდეს შენი კითხვა მე რა თმინდა ასე მიარღნე დაამტორე დასხე აბა რა გიღირს ერთი ძველი შენ მუხამბას რამდენი ძველი სიყვარული ამ მტკვარს თან გახვა ზაჰესის წინას ხომ გახყვება ახლაც ჯამბაზი შაბათი რომ დაღამდება კვირა გათენდება თამრიკო მოწამლულა რა ლამეშველი ტყვილი იქნება ჩემო ძმა თავს ვინ იწამს ალბათ იმ ქალსაც სულ ტყვილად ქვიოდა თამრო ის სხვა სიყვარულს უეჭოდა გულში იმალავს რამდენიც გინდა თვითონ ვიცი იმას
아, 싸크모로. 제모 미안하네. 괜찮아. 짜이겠어. 사카르토가 구시네다스 위니메스 무고할테. 라우고트 메레 პოეტი ვარ ხელით წასული საქართველოში ხომ ფეტვივით თესავენ ვარდებს ვიცი გიყვარვა ასე მწარეთ მიტირებ არხანს ვიცი გიყვარვა რომ არ გინდა მოკვდეს თამარი შენ ჩემოძმაო თუ მოკვდები არავინ დაგმარხავს თავის სამარხის ზეთ გარტყია ვერცხლის კამარი ცდები მიარღნე რა თხოვდება იქ შენი ნინა არ დაიჯერო ის თამრიკოს რომ მოიწოდოთ. ქალი. ქალი. დიდხანს უქმროდა რა მარონი. ქალი ქალია და იშურის თავს. მალამს. უბრალოდ ვკვდებით. მე არ ღნეები და პოეტები. მაგრამ ჩვენ ალბათ. თავის მოკლოთ. გვეპატიება გაირბენს დრო ჩაივლის წყლები საათი დარექს და ისიც მო გამიფრინდება ბავშვობის წლები მოვა ზაფხული და შემოდგომა. შემოდგომაზე დავხატავ სურათს და მე სტილო გამithქვი სახლს. დაველოდები მე ცივ ზამთარს და მაინც ბოლო ნახატი მამხელს. მოვა ზამთარი გამოიცვლებით, ჩაიძირებით მოგონებებში, ოთახში ჩუმად გარდავიცვლებ. ჩემი პალიტრით და ფუნჯით ხელში გასვენების დღეს იქნება წვიმა. წვეთები უკვე წუწუნს იწვევენ. მიმაბარებენ თბილისის მიწას. და მერე ალბათ. და მივიწყებენ. ჩქარობო მითხრეს. ცხარობო მკადრეს. სული წინ გისწრებს. ბერდები. ახდი ხავერდოვანი იყავი ადრე პირში მთქმელი და პირქუში გახდი გახედე ნამყოს გახედე აწყოს გახედე მყობას ჩასწვდი საწადელს მე მინდა თქვენთვის მე მინდა თქვენთვის ეს მდელოები მალე ამწვანდეს და თქვენთვის ჩქაროს ოცნებად წმინდა ჩქარობ არ დამრჩეს მართლაც ოცნებად მოუსწრებელიც მოსწრება მინდა და მელანდება სხვა საოცრება ვრჩები ვერდგული მე ჩემი ღმერთის ასე გამზარდეს ასე გამწავდეს მე მინდა თქვენთვის მე მინდა თქვენთვის ეს მდელოები მალე ამწვანდეს ო თორემ ჩემთვის რამე ჩქარება რა თავში ვიხლი მოგებას რამეს უკვე დამკროლეს ზამთრის ქარებმა რა განათებს ამ ხელა ღამეს თქვენი დღეები ქვეყნის სასერთვის ჩემი დღეები დაიგამწადეს მე მინდა თქვენთვის მე მინდა თქვენთვის ეს მდელოები მალე ამწვანდეს ხარ საესავი ჩემთვის ტაძარი ხარ გარჭობილი გულში ისარე სიტყვა სიტყვაში თუ ვერ ჩავწანებით ჩუქურთმანი მცხეთის ჯვრისანი სამაგიეროდ ჩემში რაც არის სხვისი არა ერთი მისხალი მორჩა გათავდა მე განზორჩები ვინიცობა ამწედ მექმნა ღმერთი და თუ ოდეს მე ქონება ჩემი მნიშვნელოვანი რამ გახდა შენთვის ხომ კარგი და თუ არ მოხდას და მოხდა ისე ვით ბევრის თავზე წუთი სოფელი როცა მიყელებს თიხათ ქემაინც გამომიყენ რუსთველის პროსპექტზე სიარული ნუ მომიშალოს ხომ ერთ ვიყო მუდამ ასე მხიარული
ქართველი პოეტი მერქოს. პურის ნატეხი და ერთი ლიტრა ღვინო სიმდიდრეთ ჩამითვალეთ. თუ მეტი ვინატო. ანეს ვითაკელო. ვერ უნახო 6-4-ის მთვარე მხოლოდ თრდადრ დამარეტიანოს ქაშვეთის შემოხედვა. რუსთველის პროსპექტზე ხეტიალი. ნუ მომიშალოს ხმერთ. დილის ბინჩი ვერის ხიძე მოხვდით თოვდა თოვდა რა კარგია თოვდა გადამიდგა და ბოდიშის მოხვდით გამაჩერა სიგარეტი მთხო მიოწოდე აი ხარა კაც მოუკიდეთ ძრალი ვარ უმით გავაბოლეთ გულის სკერზე დათვა სხვა მაგნები რა დროა უმკითხა მე უთხარი ხუთი ხუთის ხიძზე დავრჩი ის გავიდა გაღმა შეუძახა თბილის და ღიღინით ვერის შეხმარცა თოვდა თოვდა სიგარეტი ხო თოვდა თოვდა რა კარგია თოვდა გაზაფხულის თქეში უშხაპუნებს ფანჯრებს ყველა აივანი გადმოკიდებს ჩანჩქერს და მეზობლის გოგოც გაიხარებს მაშინ წვიმის ასაღებად გავარდება კარში რომ ხვალ უფრო კარგად თმები ზიმზიმებდეს რომ ხვალ უფრო კარგად მე ვერ ვიძინებდე გარეთ ჩიტუნები გაფანტულან წვიმით მე კი ფანჯარასთან ვერ ვიკავებ ღიმილს რომ მეზობლის გოგო პატარა და ტყუპი ორად ორი ჩიტი შეიფარა უბი გარეთ ნიაღვარი ქვებზე აქანავებს ჩამოცვენილ ფოთლებს და ქაღალდის ნავებს მავთულებზე მიჯრით წვეთი წვეთზე ცოცავს და მე შენს კერვად გაუბედა კოცნას ბოგერ ბოგერ ბოგა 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 ბოგერ ბოგერ გზები მიდის ოგორობოკრო გოგო მოდის აქდი გოგდი აბა დელი დელია გოგო მიდის ბოგაზე ჩემი საყვარელია ხალი თუ აქვს ლოყაზე ეზო ეზო კარი კარ ღობე ღობე სარი სარ ეკონება ბოლი ბოლს გეგონება თოვლი თოვს მისდევს წყემლებს ჭერმები მისდევს ფერმებს წყეები ისე მჭერმეტყველებით ისე ფერმეტყველებით რომ სარკმელში მოძრება მთელი ეს საოცრება ეს ხილული ოცნება ცის და მიწის მოსწრება გზები ძოწეულები გზები განაშუკები გზები ბროწეულების გზნებით განაშუქები სიმინდების ფოჩები ჭები ოცინარები ზეზე ძველი კოშკების ბჭენი მოცინარები მე აქვს მო
წერილები, სიხარულის ბარათები, ბარათები შეპირების, იმედების, გამართლების, ჭალა, ჭალა, შარა, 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 ჭალა, ჭალა, ჩქარა, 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 გრაგანებენ ვაგონები, გრაგანებენ გაკვირვებით, სად გარბიან ჩაკონებით, ბოგირები, ბაგირები შემოსილა ხეჭრულჭრულით, შემოსულა ხეჭეჭური, ეზო, ეზო ურმებია, დაჭურები მეჭეჭური, დამისდევნე ზრები ზრებს, შუკა, შუკას გზები გზებს, კიდეები, კორდები, ხიდები და ბონდები, ბევრჯერ გამახსენდებით. ბევრჯერ მომაკონდებით. მეკრის მატარებელი, ჩქარი მატარებელი, ჩქარი მატარებელი, ჩქარი მატარებელი. Tu çemi zmahar, ertiz mimhar, da davu çok hep mitzas muhlevet. Maş gamar cüveba tkabilos sica zolev, davu çemi tertat çöğe. Kanu koreli, vilmis saperi muhranis gvinus, vilmis saperi arabis velebs, sanam deum darom zededinus, გავარვარებულ ოქროს თავლებს სხვა რომ მოკვდება მისთვის რა არის წავა გაქრება როგორც სიზმარი მე კი რა ვუყო ამ გოლიათ მთებს რომ ქონდრის კაცაც დევათ აგანთებს მე და სადავს ამ ზვარებს ბოლო ვინ დარგო ერთად ამდენი ვაზი ჟოს აღარ ქონდეს სულად სამშობლო ანდა არიყოს ასე ლამას. სხვა საქართველო მაინც სად არის? რომელი კუთხე, რომელ ქვეყანას? ვის თუთკავს ასე ცეცხლის ღადარი ქვეყნად სამოთხე სხვას, ვის ეღირსა დავბადებულვა რომ ვიყო მონა და საქართველოს მედგას უღელი მაშ გამარჯვება ტკბილოს სიცოცხლე. დავრჩებით ერთად ჩვენ განუყრელი Da-da-da-da. Ranayrat pırtkvinov saragvi. Ho-ho-ho-ho. Khmelec rogor ekhetkeba zgva aras skvisi misabotsi ramchirs tvaraki. Skvarotsa meshemomnatris. Me miubazos skvas. Me patronma amistanas skvis. Მე პატრონმა ამისთანაც ის თუ ღმერთი გწამს თუ კაცი ხარ სხვას მიუბაძო ვის რა გინდა რომ აქ არიყოს ენა იტყვის რას სიტყვა გინდა მარტო წვიმას აქვს სახელი ცხრა მე შენ გეტყვი არ გეყოფა სიტყვის მარაგი არა სხვისი მისაბაზი რამჭერს თუ არა თქვათ და თუნდაც ოცნებაში უფალი შეგწეოდა ღვთის მშობელი მარიამი საქართველოს წვეოდა ორგალობას შევკადრებდი პირველს ბავშვებს ვამღერებდი თანაც 25 დეკემბერსა და ო ნანა დედავოი ნანას ჯერა გულის ხურვალებით სულის სიანკარეთი
ჩემს პატარა საქართველოს. უფრო შევარებდი. ჩემო კარგო ქვეყანა, რაზეთ მოგიწყენია, აწმყო თუ არ აქვს წყალს. მომავალი ჩვენი, თუმცა ძველნი დაქშორდნენ, ახალნი ხომ შენია, მათ ახალთ აღგიდგინო. შენ დიდების დღენია, ჩემო თვალი სიმდრ, რაზეთ მოგიწყენია. წრილშვილნი წამოგესწრნენ, ნაზარდანი გულმტკიცები, მათი ზრუნვის საგანი შენ ხარ და შენ იქნები. არ გიმტყუნებენ შენა, თუ კი მათ მიენდვები, მათის ღვაწლით შეგექმნეს სახე ბედით მთენია. ჩემო თვალი სინათლე, რაზეთ მოგიწყენია მათი გული შენისა, ტრფობის ფართო ბუდია მათი გულთა ფიცარი, შენი მტკიცეს ბუდია. ვერ წაბილწავს მათ გრძნობას, სიმუხთვე სიმრუდეა მათთვის, მკერდით შეხმოსო მტერთა სიმაგრენია. ჩემო კარგო ქვეყანა, მას რად მოგიწყენ? ქართლის ცხოვრება მძიმეა. ეკლიანია სავალი. ცოტა ია და ვარდი. დაბრკოლება კი მრავალი. კაციც ის არის, ვინც ჰპოვა ჭირთაგან გამოსავალი. ვინაც თავისად ჩასთვალა ხალხის თავ გადასავალი. ქართლის ცხოვრება მძიმეა. ეკლიანია სავალი. ცოტა ია და ვარდი. დაბრკოლება კი მრავალი. წელთა დენაში ჟამით ჟამს იღლება, ძალა ელევა, ღვინოც კი სისხლიანია, მოშორდი არ დაგელევა. მე მთელ დედამიწას დუელში ვიწვევ. აღმოვაჩინე მთელი სამყარო ქვეყნისთვის ჯერაც მიუკვლეველი. როდესაც მე პირველად ვიქენი არჩეული პოეტების მეფეთ, არც ერთი იმათთაგანი, ვინც მე ამირჩია პოეტების მეფეთ, ახლა ცოცხალი აღარ არის. ვადა დანიშნული მათ მიერ გასულია. გთხოვთ, თუ ჩემი უკმაყოფილო ხართ, აერჩეთ სხვა. ამას მოითხოვს ტრადიცია. მე სიზმრებს ვხედავ, არა თქვენებს. გულო ჩემო მღელვარევ, სულო ჩემო მყივარო, ერთი დღეც არ გქონიათ შვიდი უსატკივარო. ყურებში ხმაურობა მესმოდა, შუმანი, ბეთჰოვენი, ჭიანური, როიალი, სულ ერთად იყვნენ არეულნი, ხანკი თითქოს კოღო დამწიოდა ყურთან. როდესაც ყოველივე ეს უთხარი ექიმს მან, თვალები ფართოდ გააღო, გაოცებისაგან მის სახეზე წავიკითხე: შეშლილო საწყალი გალაქტიონი. გულო მოცნებას მალა, ცალურჯდება ზონ. ვაჟი დაიცა ქალა, ქალე დაგიბრმა თოლი. შორით ბრუნდება წყალი, ნისლი იცრება მთაში, არა ჩურჩულებს ქალე, კარგი ამშვიდებს ვაჟი. გულოცნებას მალავ, ცალურჯდება ზოლი, ისევ დაიცა ქალავ, ისევ დაგიბრმა თოლი. თუნდაც წაიყვა ჯოგი, კიდენ დამრჩება მრავალ, ბროლ ღიკილასაც მოგი, როცა ქალაქში ჩავალ.
თვარემ ღამი გაათია კრთება შუქთა დინება ღამი სამი საათია შენ კი არ გეძინება გავაცურეთ სადღაც ნავი სავსე ლურჯ ექსცესებით შეგაყვარე კიდეც თავი ამ უბრალო ლექსებით ეფინება გზებს სიმებად ლალთა ცეცხლის საყურე შენი კარგი გაღიმება მაინც დავიმსახურე მივალ გადავკოცნი ჩემს ამ თვარესა სიტყვებს გადავსწორწნი მწარემ მწარესა გიშრის კაკანათებს ნუფენს ქარებსა ასე ნუანათებს ჩემს ბნელს ღამესა მივალ გადავკოცნი ჩემს ამ თვარესა სიტყვებს გადავსწორწნი უფრო მწარესა გადმოფრენას ეს ყორანი მადათოვზე აპირებს განათებს რესტორანი ტივებიან ნაპირებს ასე მიდი ეს ზამთარი სიზმარივით მდევარი ასე რეკავს საზანდარი უქმის შემაქცევარი რომ ისმოდეს საათნავას დაჟანგული ჰანკები მიეთოვოს მოეთოვოს კედლებს ფარშევანგები სული ტირის და როს ნანას კოჭლო საჰაკ პირდები დაანებე ფიროსმანას სევდიანი ტვირთები რომ წავიდეს ეს ზამთარის ზმარივით მდევარი რომ რეკავდეს საზამთარი უქმის შემაქცევარი ოცნება ჩემოძველო ვართ ღამეთა მთელები კიდევ ბევრი სადღე გრძელო დაკვჭა დაულეველი შეშლილო საწყალი გალაქტიონ თქვენ გენატრებათ ლოჟა პარტერი თქვენ გინდათ გახდეთ მილიარდერი მე კი ვარჩევდი გზას უნაპიროს ცოტა სიყვარულს და ღერ პაპიროს გზად გურულ ქალს ვეუბნები რომ გზაც ვარდით ნაფერია ის ყურს მიდევს მერე მკაცრად ამბობს მაი აფერია წინამ დალელი ნათელა ულამაზესი ქალია ო ჩემო ციცი ნათელა ჩემო ციღე და გალია მთელი საღამო შევჯერდი რა არის ქალის სინაზე მაგრამ უეცრად შევჯერდი მშვენიერ თინათინაზე ბრწყინავდა საარაკოცა თვარე დაბრუნდა ბინაზე როს შუქმა ღრუბელს აკოცა ყველა ქალების ჯინაზე ელვარე და ლომფერი იყო 9 ოქტომბერი, მაგრამ თვალმა დათვალა მზე ბევრი და 9 თვალა, მზით გადანაცხარო, 9 მუხა და 9 წყარო, რუსთაველი ხანია, ისიც 9 ანბანია, ვნება იყო ღვარული, ჩემი 9 სიყვარული, ოდეს განახე ლომფერი, იყო 9 ოქტომბერი. მე ხომ სხვა ვარ, დღეც ისე მარე, მახულს ფერა ვოდი, შენ კი გქონდა დღეც სიზმარი ფერად ფერადი მიყვარს ამხვის გაგონება რადგან ვერათი ვერ წავშალე მოგონება ფერად ფერადი შემიყვარდა ეგ ხმა ტკბილი ბედის წერამდე სად არ დამდევს მისი ჩრდილი ფერად ფერადი იყოს ისე როგორც დარჩა ამიერამდე ჩემთვის ძონზი შენთვის ფარჩა ფერად пера ты амнайри дарებით კიდით კიდე დარებით ფერის ფერთან დარებით დღემ კოშკების ამალა ხან ეთერში ამალა და ქარივით ამალა ცვივა ლურჯი ფარული მოგონება ფარული ფართან ლანდი ფარული ყველა ფერის სადა მაგრამ მითხარ სადა აის რაც ალერ სადა ველი წამით ნაწამებს პოეზიით ნაწამებს რასაც იტყვის ნაწამებს დასთა უცხოთ დასობას თვალთა კროვით დასობას ხანჯლის გულში დასობას მარმარილომ და თასმა შადრევანმა ათასმა ლაჟვარდები ათასმა ა ჩონჩხილოს შენობა მშვენიეროს შენობა მომკლავს მე შენობა გარეთ წვიმს და თოვს
სახლში მოსვლას მთხოვს, წვიმის წვეთები და ქარიშხალი გარეთ თოვს და წვიმს, დავიწყებულ სიმს, გულში ატოკებს ქვითინი მწყრალი ვიგონებს ჟამს, როს, სიყმა წვილის დროს, ხორცს შეუსხამი მიყვარდა ქალი, გარეთ წვიმს და თოვს, სახლში მოსვლას მთხოვს, წვიმის წვეთები და ქარიშხალი. სადაც უნდა მივდიოდე უცხო ქვეყნად მარები უკანასკნელ შვიდიოდე წლის თან მომდევს ქარები სადაც უნდა შევიარო ღვინოს დამაძალებ მწუხარება ვერ დავფარო ღვინოს დააბრალებ ო ძვირფასო ჯვარზე გაქრა გიჟი ოცნება, ვკოცლი, ვკოცლი მე შენს ბაგეს, მაგრამ რამე კოცნება. ამაოა მთლად ცხოვრება, ტრტვილვის წუთი სოფელია. წადი, წადი მონასტერში, მონასტერში ოფელია. ტკბილი ნანა სულ სუთხარი, უბედობა ხატს აჩვენე, Дама шурали сули гули, монастерши муасвене ма шорс, мтвери шорс, шорс, мица из цисуарам копелия цати, цати. Монастерши. Монастерши, Офелия. Рарис цхоурева. Рамдени рам гавицхдеба адамианс. Гони арасодес дагавицхдеба шемдек. Игонеп, игонеп, игонеп да вегар моигонеп. Адамианис сахелепсас ки. Амчемс тмепши. Верцхлис чрдилепс, Сиберис дроаксус. Аруэм дури сикмацилес, Исхом карги максус. Синам дулес, аруэм дури, Аркопила титкмис, Аркопилзе сакведури, Арасоде ситкмис да арц шиши гаоребис, Армигурдзуниам царе мехом, მთელი გზა ცხოვრების ასე გავატარე. ისეთნაირად გაქრა ეს შემოდგომა ქარვის, რომ ერთი გაღიმებაც არ მოუცი არვის, მაგრამ 100 წლის შემდეგ შენ გამამართლებ. Არა, მადლობელი ვარ მაინც. ჩემთვის ეს გრძნობაც კმარა, აბა რას გავდით გულში, ან მე, ან შენ, ან ის, რისთვის გწყუროდა ყველას, გულში ჩაგება დანის, ნა მეტანია საით, იქ შენ არავინ გელის, ნუ გეჩქარება ნახვა, იმო ბედური ველის, დღე გაბედრდა. იაგუნდის, დგას ღრუბლების ჯგუფები, რაგინ დიდი გული გქონდეს მაინც, დაიღუპები საშინელი მოსკდა წვიმა, როსომ ცხეთაში წავედი, სად აზი და სერაფიმმა, წირის ცა ვარსკვლავები არ გადიღო წვიმამ გზამდე, ტალახებს ვერ დავზელდი და თავიდან ფეხებამდე, მასხა ძლიერ დავსველდი მე გავცივდი, ავადა ვარ, ძლიერ ძლიერ ავადა, ის მწარე დღე ქსურს თუ არა, მოვა თავის თავადა დღე გაფიტრდა. იაგუნდის, გას ღრუბლების ჯგუფები, რაგინ დიდი გული გქონდეს მაინც, დაიღუპები, სანამ წვიმა გადივლიდეს, გზები გამშრალდებოდეს, ნუ მოაცლი ციურიდეს, რომ ბურუს შიჩლდებოდეს, თითქოს სული, სადმე ვლიდეს და გულს ცეცხლის დებოდეს, სანამ წვიმა გადივლიდეს, გზები გამშრალდებოდეს, ჩემი ტვინი დაიღალა გამოცანებით
ჩემი ძხეული დაიღალა სიცოცხლით. იდეა სიკვდილის, რომელიც განადგურებას ნიშნავს, ჩემთვის ტკბილია. მე მიხარია, რომ ჩემივე საკუთარი ნებით შემიძლია შევაჩერო ეს მოუსვენარი გულისცემა, ეს დაღელვებული და მხურვალე სიცხლი, ეს მტანჯველი ტკივილები ნერვების. მე ვერაფერს ვერ ვხედავ ჩემი დემონის ცეცხლოვან თვალებს გარდა. დღეს უნდა გადავარდე, თორემ ცუდხასიათზე ვარ. დღეს უსათუოდ. ყველა პოეტების დაუსრულებელი როცა კამათია არ ღირს იმერთ ცრემლად თვალს რომ მოედება და ღრმა მოგონებამ მე რომ დამათია მაგრამ დაცემული არ ვის ვენახვები თუმცა მრავალია გულში დაგუბული როგორც ყვავილები როგორც ვენახები დაუსრულებელი სიტყვით დაღუპული შენ ნუ დაეცემი შენ ნუ შეშინდები გულის უდაბნოსთან ბრძოლას ეგ არიგებს ყველა ამაოა ჯერ არ შებინდდება მხოლოდ გამარჯვება ბედთან შეგვარიგებს დღეს მეზიზღება უდრო ნაპირი სხვა არაფერი ქარი მწყურია მე პირდაპირი სხვა არაფერი რომ ღამე იყოს შავი მწყურია ერთი უბრალო ნავი მწყურია ნავი ერთიც ნიჩავი სხვა არაფერი მზიან ქარად იქცაც ქერა ქარის ბგერა იქცა ქნარა წყნარად წამს და მჯერა ბედის წერა გვიხსნის მარად ჰეი დაჭრელ თვალა ჰეი ჭრელ ქუდა ჰეი ჭრელ ქუდა შენ გენა ცვალე მუდამ ზიან ზარად ვუცხერთ ნაპირს ყოფნა არ ღირს ისე არად სანამ ზარად ქარი დაბერს პუდრო ნაპირს ვტოვებთ მარად ჰეი ჭრელ თვალა ჰეი ჭრელ ქუდა ჰეი ჭრელ ქუდა შენ გენა ცვალე მუდამ კუბოს კარად დაღლელ მკერდით ავდრის დარი მოვა დარა ჯერ არასდროს არ ყოფილა მთვარე ასე წყნარი მდუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი კროლვით იწევს ცისფერ ლანდებს და ხეებში აქსოვს ასე ჩუმი ასე ნაზი ჯერცა მე არ მახსოვს მთვარე თითქოს ზამბახია შუქთან კრთალი მძივით და მის შუქში გახვეული მსუბუქ სიზმარივით მოსჩას მტკვარი და მეტეხი თეთრად მოელვარე ო არაზროს არ ყოფილა ასე ნაზი მთვარე აქ ჩემ სახლო აკაკის ლანძ ძინავს მეფურძილით აქ სევდიან სასაფლაოს ვარდით და გვირილით ეფინება ვარსკვლავების კრთომა მხიარული ბარათაშვილს აქ უყვარდა ობლად სიარული და მეც მოკვდე სიმღერებში ტბის ზევდიან გედა თუ თქვა თუ ღამემ სულში როგორ ჩაიხედა თუ სიზმარმავით შეისხა ციდან ცამდე ფრთები და გაშალა უცნებათა ლურჯი იალქნები თუ სიკვდილის სიახლოვე როგორ ასხვაფერებს მომაკვდავი გედი სანქტა ვარდებს და ჩანჩხერებს თუ როგორ ვგძნობ რომ სულისთვის ამ ზღვამ რომ აღზარდა სიკვდილის გზა რა არის ვარდის ფერგზის გარდა რომ ამ გზაზე ზღაპარია მგოსან ციტამამე რომ არასდროს არ ყოფილა ასე ჩუმი ღამე რომ აჩდილო მე თქვენ სახლო სიკვდილს ვეგებები რომ მეფე ვარ და პოეტი და სიმღერით ვკვდები რომ წახვება საუკუნეს
თქვენთან ჩემი ქნარი ჯერ არასდროს არ ყოფილა მწვარე ასე წყნარი